Na te te bisiklet kadar artık ha. Çünkü programı esetliyor. Medalistler polaze sapatlıcı bulunur halkından esen yarayan pensiyoner gibi. Robele bir sarıyan, saçını odgomarı başı, arayan kolda kol, şemce babze, takno bili, da İsa turme damsa kure bir taris, da akat usirep size politik uğraşı hedulleba, arada esası yanında yıkos. Şu anı mizanlı yaro, İsa arsa obinim gada itvalos, tavidan, saçı oğlu tavba tezikleba, orası laris parklemiş de albertu prometi, da real uri sarsa obinimus, bu ergos, is pensiya, romelis dayanışleba, ne bismiyer, pensiyoners, და ის აუცილებლად შეუფერხებლად და მიუხედავად თავისი პოლიტიკური შეხედულებების ამას მიიღებს თავისუფლება. აბსოლუტურად ასე არ არის, იმიტომ რომ თქვენ მე რასაც უსმენ გიყობიან მუდმივად როგორ ცხოვრობ თქვენ კარგად, მაგრამ კარგად ცხოვრება მოყოლით არ არის. კარგად ცხოვრება თქვენ უნდა იგრძნოთ. ასე ვიღაცამ გიძახოთ რომ თქვენ კარგად ხართ. ეს არ არის, იმიტომ რომ თქვენ წვიანი ხალხი ხართ. თქვენ გინახიათ ცხოვრებაც გინახიათ, შრომის ფასიციც ნიჭიერებიც ხართ. Kartvelebiz kart, საქართველოს მოქალაქეები ხართ, თქვენ ამის პასი ყველაფერი იცით და მუდმივად ამ ტყუილის მოსმენა შეუძლებელია და მეუცეთ თქვენ ამას ვერ აიტანთ. Და ჩვენ ზუსტად დავდექით, იმიტომ რომ ეს რამენაირად რუმტკივნეულად გავაკეთოთ და არჩევნების გზით შევცვალოთ მთავრობა. Არანაირი ძალადობა, არანაირი ძალადობა, კანონიერად, იმიტომ რომ ციკლი იმისა რომ მოდის მთავრობა ძალით, ეს უნდა შეწყდეს, იმიტომ რომ ნებისმიერი ძალით მოსული მთავრობა მერე ისევ ძალით უცებ სასვლა, იმიტომ რომ ვერ ელევიან სავარძლებს, რომელზეც არაც ხედან. ძალიან კარგი შეხვედრა იყო, ძალიან მადლობელი ვარ მე ამათ მოგზანებისა. კიდევ კარგი რომ შევხვდი ამათ და სახლში ვიყავი ამ დროს მე მუშაობ და ძალიან მინდოდა შეხვედრა ამათ. მე აუცილებლად შემოხაზავ ქართულოცნებას, დავიცა ვინ ხმებს, ჩემი ოჯახებით, მე შვილებიც მყავს და შვილიშვილებიც. ყველა შემოხაზავ ქართულოცნებას, იმიტომ რომ ივანიშვილისა მჯერავს ძალიან და ამ ცხოვრებით გაწამებულები ვართ ჩვენ. ძალიან მშრომელი ხალხი ვართ, მაგრამ ვერაფერი გავაკეთეთ ჩვენი შეხვედრა სამუშაო რეჟიმში წარიმართა. ჩვენ გავაცანეთ ჩვენი პროგრამა და ყურადღებით მოგისმინეს. დატვირთული იყო კითხვებით. კითხვები იყო იმ ყოფით პრობლემებზე, კითხვები იყო სამუშაო ადგილების შექმნის პერსპექტივაზე და საერთოდ რა პერსპექტივა აქვს სოფელს. ჩვენ რა თქმა უნდა შეძლებს დაგვარად გადავეცით ის დაპირებები და ის პროგრამები გავაცანეთ, რაც ჩვენ გვაქვს და რითიც ჩვენ ხელმძღვანელობთ. იყო საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებული კითხვებიც და ფიქრობ ამოწურავად გავეცით პასუხი, გავარკვიეთ. იმიტომ რომ აქ მაინც გაიჟღერა ისეთმა შეკითხვებმა, რაც უცბად გამახსენა რუსთავი ორის და იმედის ლოგოთი ეკრანი და თემატიკა აბსოლუტურად იყო იგივე. Რა ფრად რადგან არის კითხვა, იმას პასუხი უნდა გაეცეს, ჩვენ ამოწურავად გავეცეთ პასუხი და ვფიქრობ რომ მათ გაიგეს. გაიგეს რომ თვალად ასე საქმე არ არის, როგორც გამოცემს ჩვენი საამაყო სატელევიზიო ცენტრალური არხები.